გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ერეთის და ციტრუსის საშუალებით. საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 41.1%-ით შემცირდა 2020 წლის პირველ კვარტალში შემოსული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა და მის მანაკადმა 165 მილიონ 400.000 დოლარი შეადგინა. კლება წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, როგორც უკვე გითხარით, 41.7%-ია. უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნების სია და წინა წელთან შედარებით ინვესტიციების კლება მატება ასეთია: გაერთიანებული სამეფო 73 მილიონი, ზრდა წინა წელთან 19%, ამერიკის შეერთებული შტატები 28 მილიონი, კლება წინა წელთან 34%, ვერც პანამამ გვიშველა 19 მილიონია, წინა წელთან შედარებით კლება აქ 57%-ია, დანია 11 მილიონი, კლება ზრდა არის უпростоრად წინა წელთან შედარებით 6%, ნიდერლანდები 11 მილიონი, კლება წინა წელთან არის 112%, თურქეთი 11 მილიონი, კლება წინა წელთან 84%, ასევე რუსეთი 10 მილიონი ინვესტიციები, ზრდა არის წინა წელთან 71% და ასე შემდეგ. EY-ის მართველი პარტნიორი რუსლან ხოროშვილი გვერდება საქმის კურსს პირდაპირ ეთერში თემას სასაუბრო. ბატონ რუსლან, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით ვეკამ. ბატონ რუსლან, მიზეზი არ გითხავთ, მიზეზი ასე თუ ისე ცნობილია, რომელიც შეიძლება რომ თქვენს დაასახელოთ, პრინციპში ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებას თქვენს დღეს, რომ მიზეზი არის COVID-19, პანდემია, ეკონომიკური ლოკდაუნი და პრობლემები მოკლედ მსოფლიოში. ამიტომ ვისაუბროთ გამოსავალზე. როდესაც ვსაუბრობთ ინვესტიციებზე, ხშირად ვახსენებთ ხოლმე, რომ განჭვრეტადი და სტაბილური გარემო არის მნიშვნელოვანი ინვესტორებისთვის. დღეს არც განჭვრეტადი გარემო გვაქვს და არც სტაბილური. რა უნდა ვქნათ, რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ? ნამდვილად მე დღევანდელ შეხვედრამდე გადავავდე თვალი საერთო გლობალურ პროგნოზებს და ყველაზე უფრო კარგ სცენარშიც კი მოსალოდნელი არის გლობალურად და OECD-ის ქვეყნებში 30%-მდე ვარდნა FDI-ის, რაც თავისთავად ჩვენზეც მიახლოებით იგივე გავლენას მოახდენს და შესაბამისად ალბათ კარგს არაფერს არ უნდა მოველოდეთ FDI-ის კუთხით, თუმცა ერთის მხრივ ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ცირედი პაუზა ავიღოთ და მოვემზადოთ იმისთვის, რომ მომავალში მდგომარეობა გაუმჯობესდეს და იმისათვის, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდეს, ხო ალბათ ისევ ფუნდამენტალურ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ფუნდამენტალური საკითხი ყველაზე პირველი და მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, საკუთრების უფლება, რომელიც მიბმული არის სასამართლოსთან და თქვა სხვა სტაბილურობის პოლიტიკური პროცესების ინდიკატორები, სხვა ასე ვთქვათ, რაღაც ახალის აღმოჩენა აქ სავარაუდოდ ალბათ საჭირო არც არის. ბატონ რუსლან, ანუ 2019 წლის მაჩვენებელი 0.2% იყო ზრდა, მილიარდ 200 მილიონი იყო დაახლოებით ინვესტიციები. ამის შენარჩუნება ალბათ იყო პროგნოზები მარტში კეთდებოდა, რომ შეიძლებოდა ამის შენარჩუნება ინვესტიციების ნაწილში, მაგრამ ალბათ ცოტა რთული იქნება 2020 წელს. კლება ფაქტია, რომ გვექნება, მაგრამ სამომავლოდ როცა ჩვენ საუბრობთ, რომ სწრაფად უნდა გატარდეს რეფორმები საკუთრების უფლების სასამართლოს ნაწილში, ახლა უფრო ჩქარი უნდა იყოს და სწრაფი უნდა იყოს ხელისუფლება, ანუ როდის უნდა შევხვდეთ მომზადებულები ინვესტორებს? უკვე ალბათ ეხლა უნდა დაიწყოს ხო მთავრობა მუშაობას? რა ნაბიჯებია გადასადგმელი და რამდენად სწრაფად? ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, წინა წელი 2019 და ასევე 2018-იც არ გამოირჩეოდა პირდაპირ ინვესტიციების მაღალი დონით. ეს ისევე გლობალური ტრენდის მაჩვენებელი იყო მსოფლიოში 2018-2019 წლების შედარებით 2015-2017 წლებთან უფრო ნაკლები აქტივობით გამოირჩეოდა და სწორად აღნიშნეთ, თუ ჩვენ მივყვებით გლობალურ ტრენდებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ პრინციპში დავრჩებით მიახლოებით იგივე პოზიციაზე მსოფლიო მასშტაბით, რადგან ვართ ახლა. და ეს პოზიცია არ არის სახარბიელო, ამას ალბათ ყველა დავთანხმდებით. ამიტომ ჩვენ უნდა შემოვიღოთ ისეთი რეფორმები, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისეთი ნაბიჯები, რომლებიც მოგცემს საშუალებას იმაზე უფრო მეტად გავიზარდოთ, ვიდრე დანარჩენი მსოფლიო, ან თუ ვთქვათ მსოფლიო იზრდება 5%, ჩვენიც და უნდა იყოს 7-10%. ამისათვის ამაზე ჩვენ ყველა ხშირად ვსაუბრობთ და პრინციპში გასაკეთებელიც, როგორც ცოტა ხნის წინ IMF-ის პრეზიდენტმა აღნიშნა, არ არის საჭირო საინვესტიციო გლობალური საკონსულტაციო კომპანიების მოზიდვა და რაღაც ახალი საინტერესო მიგნებების ძიება სახელმწიფოს მიერ. არის საჭირო საბაზისო სახელმწიფო ფუნქციების დალაგება, სახელმწიფო ინსტიტუტების მშენებლობა, რომელიც მისცემს საშუალებას
რომ ბიზნესმა უკვე თვითონ მოიძდოს ინვესტიციები. მე პირადად მიმაჩნია, რომ სახელმწიფოს პირდაპირ მოვალეობა, სახელმწიფო სტრუქტურების არ არის ინვესტიციების მოზიდვა, რაღაც საინვესტიციო პროექტების შემუშავება, არა, სახელმწიფოს ფუნქცია არის საბაზისო პირობების შექმნა იმისათვის, დიახ, საბაზისო ფუნდამენტის შექმნა, რაც არის სასამართლო, რაც არის განჭვრეტადი პოლიტიკური პროცესები, ქონებრივი უფლებები, ალბათ საქართველოს შემთხვევაში შენ ასევე უნდა მივიღოთ ხედულობაში ის, რომ საქართველო ძალიან რთულად იქნება საინტერესო საინვესტიციო ობიექტი, ასე ვთქვათ, რა ჩვენ არა გვაქვს დიდი ბაზარი, ჩვენ არა გვაქვს დიდი მოსახლეობა, არც ტექნოლოგიურად ვართ განვითარებულები, არც განვითარებული მუშა ძალა გვაქვს, ამიტომ ჩვენ ის რაც შეგვიძლია, იმაზე უნდა ვიმუშაოთ თავისთავად, ვერ გავწვით ამ მოსახლეობას, ამიტომ ეს არის ღია ბაზარი, ეს არის რაც შეიძლება მეტი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, რაც შეიძლება მეტი ინტეგრაცია დიდ ბაზრებთან და ასევე ალბათ მართული გარკვეულწილად იმიგრაცია, იმისათვის რომ მოსახლეობა გაიზარდოს ხარისხიანი, ასე ვთქვათ, მუშახელით, რომელიც ასევე გარკვეულ ფსიქოლოგიურ გარდაქმნებსაც მოითხოვს. კი ბატონო, კარგი კანონები მორგებული, კარგი სასამართლო სისტემა და ასე შემდეგ. მადლობა ბატონ რუსლან ჩართვისთვის, თქვენი დროისთვის. რუსლან ხოროშვილი, უაის მართული პარტნიორი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ინვესტიციებთან დაკავშირებით დღეს განცხადებები უკვე ახსენე, რომ მთავრობის ადმინისტრაციაშიც გაკეთდა, როგორ ხსნიან ინვესტიციების შემცირებას ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრები. თელარა გელანტია გვერდება პირდაპირ ეთერში. თელარა, გამარჯობა. დიახ, ბექა პირველ კვარტალში 41.7%-ით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირებას მთავრობის ეკონომიკური გუნდი უკავშირებს გლობალურ პანდემიას ძირითადად, თუმცა ფაქტია, ბოლო წლებში უცხოური ინვესტიციებს აქვს ძირითადად კლებადი ტენდენცია, არ გვყავს ახალი მსხვილი ინვესტორები, მაგალითად შარშა 0.2%-ით გაიზარდა FDI მხოლოდ, არც კვარტალური შედეგები იყო სახარბიელო. აქედან გამომდინარე, დღეს მინისტრებს ვკითხეთ, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მთავრობა კარგად ვერ ემუშავება ინვესტორებს და ვერ არწმუნებს, ასე ვთქვათ, მათ რომ ფული ჩადონ საქართველოში. ფინანსთა მინისტრმა ჩვენს კითხვას არასამართლიანი უწოდა, ეკონომიკის მინისტრმა კი თქვა, რომ საჭიროა საკითხის სწორი ანალიზი. სწორად მივუდგეთ ამ საკითხის გაანალიზებას და წლევანდელი წელი და ის სტატისტიკა, რაც წლევანდელი წლის პირველი კვარტალი ამ პირველ 4 თვეს ასახავს, ეს არ არის ჩვეულებრივი სტატისტიკა. მთელ სოფლიოში ხდება გლობალური ეკონომიკის შემცირება, ვარდნა, რა თქმა უნდა, ეს აისახება ინვესტორების განწყობაზე ზოგადად, არა საქართველოს მიმართ, არამედ ზოგადად ინვესტიციების მიმართ, როდესაც გაურკვევლობა არის სოფლიო ბაზრებზე, ინვესტიციის შესახებ და ახალი პროექტების შესახებ გადაწყვეტილების მიღება ასევე უფრო რთული ხდება. აქედან გამომდინარე ის კლება, რაც ეხლა გვაქვს ინვესტიციებში, ეს არის არსებითად მაინც პანდემიის გამოძახილი. მე მგონი კითხვა არ არის სამართლიანად დასმული. მარტივი მიზეზის გამო. ერთ-ერთი ეს პანდემია დაწყებული იყო უფრო ადრე მთელ სოფლიოში და ზოგადად სენტიმენტები მათ არა წინა წლებზე უნდა დამისვათ. რადგან კითხეთ იმაზე გიპასუხებთ ერთი წუთით. ზოგადად უკვე დაწყებული იყო. თქვენ თუ გონიათ რომ მონოდინები არსებობდა საქართველოში და სხვაგან არ იცოდნენ რა ხდება, ძალიან ცდები. ზოგადად ის რომ პირველი კვარტალი ინვესტიციების კუთხით, ზოგადად ეკონომიკური აქტივობის კუთხით იქნებოდა დაბალი, მე მგონი აქ არანაირი ეჭვს არ იწევს. პანდემიის გამო გამოწვეული კრიზისი რეალობაა, რომელიც პანდემიითაა გამოწვეული, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ ზოგადად მთავრობას მიზეზები არასდროს ელევა, ახსნას რატომ არ შემოდის ქვეყანაში ახალი მსხვილი ინვესტიციები. საკოორდინაციო საბჭოს ხდომის მთავარი თემა კი დღეს ბუნებრივია 2020 წლის ანტიკრიზისული ბიუჯეტის პრეზენტაცია იყო. პრემიერმა შესავალ სიტყვაში თქვა, რომ მთავრობის ამოცანა ამ წირი რესურსები გონივრულად დახარჯოს, რადგან ამ კრიზისის მთავარი მახასიათებელი მისი არაპროგნოზირებადობა. რაც შეეხება ძირითად რიცხვებს, 2020 წლის კორექტირებული ბიუჯეტი იზრდება 14 მილიარდ 430 მილიონიდან 15 მილიარდ 923 მილიონ ლარამდე. წელს მთავრობა ვიცით რომ 4%-იან ეკონომიკურ ვარდნას პროგნოზირებს, არადა პანდემია რომ არა 2020-ში ეკონომიკის 4.9%-ით ზრდა იყო ნავარაუდები. ბუნებრივია კრიზისიდან გამომდინარე მცირდება საგადასახადო შემოსავლები მილიარდ 9 ლარით, ასევე მცირდება ხარჯები ჯამურად 600 მილიონით, ამაში შედის როგორც მიმდინარე, ისე კაპიტალური ხარჯები. სად მოახერხა მთავრობამ ფულის დაზოგვა, ამაზე დღეს ფინანსთა მინისტრმაც ისაუბრა. დარჩენილა
უწყება არ დარჩენ სახელმწიფო ორგანიზაცია, რომელშიც არ გაგვევლო დეტალურად და სხვათა შორის ეს თანხა ბევრი პატარ-პატარა ეს თქო შემცირებისგან შედგება. შედარებით კომპონენტი რასაკვირველი არის ის ნაწილი, როგორც არის მაგალითად სხვადასხვა ტიპის კულტურული ან სპორტული ღონისძიებები, რომლებიც იყო დაგეგმილი და უბრალოდ ვერ ჩატარდება, მაგრამ ამის გარდა დაწრობული მივლინებით, საწვავით, ადმინისტრაციული ხარჯებით ჩვენ აქ ავთაკილოვდით და ყველა ეს თქო კაპიკს გამოვეკიდეთ და ზოგ ორგანიზაციაში 100,000, ზოგან 200,000 შევამცირეთ, იმის ზუსტად იმიტომ რომ მაქსიმალურად გამოგვიեն თავისუფლებინა ის სივრცე, რომელიც საჭირო არის აი ამ პანდემიასთან ერთის მხრივ ბრძოლის ღონისძიებების დაფინანსებისთვის და მეორეს მხრივ ამ პანდემიის შედეგად მიღებული ზარალის საკომპენსაციო. მოკლედ, ფინანსთა მინისტრი ირწმუნება, რომ ანტიკრიზისული ბიუჯეტის ფილოსოფია არარელევანტური ხარჯების მაქსიმალურად შემცირება, უფრო კონკრეტულად რომელ სამინისტროებს და პროგრამებს რა თანხა დააკლდათ, ამას ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით შემდეგ გადაცემაში, ასევე საინტერესოა ახალ უცხოურ კრედიტებს ვისგან ვიღებთ და რა არის უკვე შეთანხმებული. მოკლედ, ანტიკრიზისული ბიუჯეტი პარლამენტს უკვე დღეს გადაეგზავნება და დაიწყება განხილვები კორექტირებულ ბიუჯეტს სავარაუდოდ ივნისის ბოლომდე დაამტკიცებენ საკანონმდებლო ორგანოში. ბექა. მადლობა თელარ გელანდიას, მადლობა მაყურებელს ყურადღებისთვის. საქმის კურსი ამით დასრულებულია 14 საათზე დღის ამბები გელი ტელევიზიის ეთერში ჩვენ 17 საათს და 40 წუთზე შეხვდებით ერთმანეთს. დროებით.